سلام شد و بیست بعد اونقدر دیدی و با خودم گفتی ما فعلا تو که خیلی خلاصی کرده باشی. سلام شد و بیست در پاس دل ما قربل و مطلب ما تویستیس. راتکم اون دست تрадیشنالی پر می‌تواند میگه بولی ازیت و خلاصی کرده بیسکویس ازیت دکومنتی آرایس سری راتکم اون دست اینا سرچه نات کم زده بولی دکومنتی رو مل مات اون دا گامویت ویسی سهی اموزیا اموچه ولشی رو راتکم اون دست تیکوس خلاصی کرده با. تو رشاره نه خلاصی کرده با آرایس سری ուբավլոտ դապիրեբեբի, դատանաց հայնտերսոր արս, ես դապիրեբեբի արի ամունակրեբի իմ ուպրով ծելի դապիրեբեբի դա Եկզգվերդիանի դապիրեբեբի դա ներդգվերդիանի ամունակրեբի դա ես Եկզգվերդիանի դապիրեբա Հավիստավատ մաս էրկու ապրոգրաման մագրամիս, պրոգրաման անդուլատ արգախտատ, իմ տարում աս պրոգրամիս առապլի արկոնդը խոլո դապիրեբեբի ուդա Եկզգվերդիանի դապիրեբեբի դա գաղակետես Եկզգվերդիանի ամոնարիտի։ Այս ես խելշեկրուլեբա իգոս, սախելշեկրուլեբուս ամրդլի սպեցիալիստը վիչուն արավորդ մորդալի ամագրամիք, ռովորդ ասի խելշեկրուլեբիս Դամրգովիս ճարիմի բի մայնցունը իգոս ճարեմ։ Սխոշի մխարեմի ունդա իգոս, ամիտով որի մխարեմ մայնցունդա իգոս, ռոմերի ծրաղացազը թաղտեպա, մակ ամիտովի ձախիրես առարի խելշեկրուլեբա միսի սետի տրադիցիուլի կլասիկուրի գագեպիտ, ես շել է բետկասրես պոլիտիկուրի խելշեկրուլեբիս գարգովոլի մոդիպիկացիա, մրմումացունդես շեկմնաս ամոնք չերվոլչէ սարչովնը տեկնոլոգի էպ զեգատրլիրով, ամոր չվոլսունդա կոնդես գանստարոտ, հետքոս մաս մասլ առաղաց խելշեկրուլեբա դավուդես դա, խելշեկրուլեբիս դամդեպմամ լեպրևի, ասետ համես պարտի էպի ռեգործ ասի մի մարդավեն, դա չեմ տուսես մողոլոդներին ամդույնլատարային։ Հանսուր դանցին ավոր մուզրովրս կոնդա անալոգի ուրիմ սելոբա ջերկեր է որիատաս որձտաս, մաչին թպիլիստան գաղափորմուս կաշեկուլեմա, մեմ ավուսակ տեքստի, ագարի բյուրոկրատիս խարջիպիս որջեր Սիքոլոգմա համասաղվար լեզեն մեր ծայնտերսում դետալս միակցիակ ուրադղեպա։ Հոմ ամը խելչեք ուլեպաս, ռոմլսաց, սևդու խելչեք ուլեպաս, ռոմլսաց, ույթոմ դա խելսաց էր են, պրեզիդենտի դա, պրեմիեր մինիստրի սինանդու� Անու իկ առարիս մատի խելմոց էր ադապիքսիր է բուլի, իկ առիս դաբեջտելի ես հետիմ խատուլիկ ալիգրապիիտ, ռոմ Մրոտ կոնպիտարուլի շրիպտի է գամարին։ Կոնպիտարուլի շրիպտի դա, առա խելմոց էր առմատ չեզ դոտ ու բոլոտ խելմոց էր ադայոդոտ, ռոմ էլից ուպրո գամ խարեպ դա մատդապիր է բազ դա, ասե եխլա գանցտարա արի, խելից գիար մողուծերի առաներ պրոբլեմաս արձանումոտ գինստա, հած ութունդաց իմիս գանստաշեք մինդարով ես դոկումենտի արիս մարձլած պրեզիդենտիս դա պրեմիեր մինիստրիս խելմուծեր։ Ավգի դեվերթի մոմենտի արիս, մայնց թարոբա վեր գայեմիջինա թում թավրոբաս, անում թավրոբիս դա պարտիս պրոգրամը ես էրդի դեի գիվի է, ակլշելեպը բին մետք հասուպունությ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  Հավջդոմար է դա իր աշվաշի եխլա պարտիս Հավջդոմար է Միխել Սակաշուլի դա առա պարտիս Հավջդոմար է Սակարտոլոս պրեզիդենտի դա ամշուպտխոշի պարտիուլ կոնտեքշի իր աշվաշի արի պրեմիեր մինիստրի։ Հատպերի երտացակող չույն, պարտիա, պրեզիդենտի, պրեմիեր մինիստրի, ես էրդի ամբով պարտիա ուլիսկում լենինս դա պերիքից հազիտ ասիտ։ Հախվա ակյու ամիս շեսաբամիսի տրասպորմացիազի մողթա, ռոցա ամբով պարտիաս ուլիսկում են Սակաշուս
ის დღეს ამ პარტიის ლენინი. კარგი, თვითონ უშუალოდ რაც წერია ამ ხელშეკრულება არ არის, არის პოლიტიკური პირობა, თუ დაპირება, თუ პროგრამა, რამდენად რეალისტურია ეს მესმის, თუ თქვენ ბევრჯერ ისაუბრეთ უკვე ამაზე, თუ პროგრამა ვერ გაკეთებს, მაგრამ მოდი გადავხედოთ. დავიწყოთ მომავალი 4 წლის განმავლობაში განახევრდება უმუშევრობა. რეალურად ეს არ ზვიცით რამდენი კონკრეტულად უმუშევრობა. ხო, ახლა ძალიან საინტერესო, აქ მივადგენთ ერთ ძალიან კარგია, რომ სწორედ ამი დავიწყეთ. რომელი უმუშევრობა განახევრდება? რომელსაც სტატისტიკა აფიქსირებს, რომ 16%-ია, რომელსაც სააკაშვილი ლი ბრალდებს უგულავას რომ 34%-იაო თუ რომელსაც მათ მიერ მოწონებული NDI-ის და AIRA-ის გამოკითხვები აჩვენებს 70%-ია. ან რის განახევრებაზეა ლაპარაკი? რა თქმა უნდა, ყველაზე ადვილი და манипуლირებადი არის სტატისტიკის დეპარტამენტის მთავარი კრიტერიუმი შეცვალო და გაგინახავდება ეს აღრიცხვა. ასე რომ პრობლემა აქ, როცა ჩვენ არაგაკ დამოუკიდებელი სტატისტიკური ორგანო ნებრივია, არანაირი პრობლემა არ არის манипуლირებით აჩვენო რამაჩვენებელი ძგინდა რომ აჩვენო. მით უფრო ამის გამოცდილება არის. ასე რომ აქ პირველი რაც უნდა გაუჩნდეს თითოეულ ამობჩეველს კითხვა, რის განახევრებაზეა საუბარი. ეხ მე მაგას კითხულობ ხო? არ ვიცით რა. ხო, არ ვიცით, აი ეს დაპირებაც არ ვიცით და არც ის ჩანს როგორ უნდა განახევრდეს, ხო? თუ ძალიან კარგია, რატო განახევრდეს? მოდით დავიდეს ბუნებრივი უმუშევრობის დონეზე, რომელიც იქნება დაუშვათ 6%, ეს როგორ, მაგრამ აი მთავარი სკი არ არის რომ ეს მოწოდება გვინდა. კარგია რომ ეს მოწოდება არის, კარგია რომ ეს მიზანია, მაგრამ რა არის ამის საფუძველი? აი, ამის საფუძველი არის აქტიურად ამუშავდება დასაქმების სამინისტრო. ხო, აქ მთელი რიგი პრობლემებია. ჯერ ერთი იმ სტრუქტურას რომელიც შექმნეს სახელმწიფო მინისტრის აპარატი, ეს მას იმისთვის რომ ის მართლა ამუშავდეს, მას შეიძლება შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები, მთელი რიგი კანონებია მისაღები და არ არის რთული ჩვენ. არა, არა, რთული კი არა, შეუძლებელია. პარლამენტმა დაცალა, დღეს პარლამენტის შენობა დაიცალა, ანუ არჩევნებამდე პარლამენტი არ შეიკრიბება, ამიტომ ეს დაპირება არჩევნებამდე შეუსრულებელია, იმიტომ რომ ის სტრუქტურა უბრალოდ მას არ აქვს უფლებამოსილება და ეს ინსტრუმენტები, თუმცა ახლა თქვენ შეიძლება ამაზეც მითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს თუ აღარ არ აქვს, რასაც არა, ეს აქ საუბარია რომ მომავალო 4 წელიწადში, ანუ 4 წელი აქვს. ყოველ შემთხვევაში დღეს სტრუქტურა უფრო ფორმალურია და უფრო პიარზეა გათვლილი და რა თავარია, არცო დიდი ხნის წინ ამ სტრუქტურის ხელმძღვანელმა წარმოადგინა ეგრეთ წოდებული 6 პუნქტიანი გეგმა, ეცეთ ამ სიტყვებს ისე იყენებენ, პროგრამა გეგმა რო არც დაუდებენ რა არის სინამდვილეში, წარმოადგინა 6 პუნქტიანი გეგმა, რომელიც არაფერი გეგმა, როგორც გეგმა, სიტყვა გეგმარი უაზრობა, ეს არის ხედვა რა უნდა გაკეთდეს. ახლა იმით რომ შენ მიზნები და არა გეგმა. აღრიცხო დაუშვათ უმუშევარი, ეს ერთია. ნუ აღრიცხე ძალიან კარგი, მაგრამ მე როგორ უნდა დაასაქმო? ის ვინც რა გადამზადებას გაივლისო, ყველა დასაქმდებაო. დღეს გადამზადების მერიას აქვს პროგრამა ინგლისურის და კომპიუტერის სწავლით. რამდენია დასაქმება? მიზერ. ო, ანუ ასეთი პროგრამები ქვეყანას აქვს და მერიის ხელმძღვანელი და ვინც მერიის არჩევნებში გამარჯვა, რა სხვა მიზანი ქონდა გარდა დასაქმებისა? საერთოდ ესეთი სტრუქტურის შექმნა, თქო, წმინდა ეკონომიკის თვალსაზრისით სახელმწიფოს რამდენადაც მე ვიცი და რამდენადაც წამიკითხავს, არ აქვს ვალდებულება ვინმეს დასაქმების. სახელმწიფოს აქვს ვალდებულება შექმნას პირობები, რომ ბიზნესი განვითარდეს და ხალხი დაიწყოს მუშაობა. ხო, ეს რაღაც ესეთი ლოგიკა არის. აქ ცოტა ნონსენსი გამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასეთი სამინისტრო, მას ქვია შრომის, ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური დაცვის სამინისტრო. ახლა პრობლემა იმაში გახლავთ, რომ თუ შენ დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატს ქმნი, მაშინ ის შრომის იტაც იწება, ხო, ეს ფუნქცია უნდა მოაცილო ჯანდაცვის და სოციალური დაცვის სამინისტროს და გადასცემ მას. ანუ ერთი მხრივითო შრომის სამინისტროს ცალკე, იმიტომ რომ შემდეგ მას ემატება ჯანდაცვა და სოციალური დაცვა და მეორე მხრივ კიდე დასაქმება. აი ეს უბრალოდ ნიშნავს ერთი უწყების ნაცვლად ორი უწყების შექმნას, მაგრამ ორი უწყების შექმნა არ ნიშნავს, რომ საკითხი უკეთესად გადაწყდა. პირიქით, შეიძლება არეულობა გადმოიქცეს. რა თქმა უნდა. შემდეგი პუნქტი, რა ხან ჯანდაცვაზე გადავიდეთ, ჯანდაცვა ექნება ყველას. ახაც ისიც არის, მე არა ვარ ამის წინააღმდეგი თავისთავად. მის შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ გვახსოვს, რომ რამდენიმე წლის წინ იყო მცდელობა ესეთი ხუთლარიანი ვაუჩერების შემოღების, თორსტები ხუთლარიანი იყო და შემდეგ დამთავრდებით, რომ ჯანდა სადაზღვეო კომპანიის ყველა ხელმძღვანელი დაიჭირეს ერთ დღეს. დაბრალდათ მას. თუმცა ჯერო კიდევ ერთხელ დაიჭერენ, მაგაზე არ არის პრობლემა, მეორე წრეზე წავლენ. აქ რეალურად რო შევხედოთ, ეხლა რა არის? იყო დაპირება, რომ ყოველი მეორე მოქალაქეს უნდა ქონოდა ჯანდაცვა, ეს დაპირება გაჟღერებული იქნა მიმდინარე წლის თებერვალში, როცა პარლამენტში გამოდიოდა პრეზიდენტი ყოველწლიური ანგარიშით და მაგ სწორედ ამ კუთხით ილაპარაკა, როდესაც ბატონმა ივანიშვილმა გააჟღერა, რომ
მის მხრიდანაც ხოლო დაპირება და ზოგჯერობით პროგრამა არ ჩანს, რომ ყველა უნდა იყოს დაზღვეული, შემდეგ ნაციონალური მოძრაობამაც აიტაცა და ეს უკვე ყველას დაზღვევა გაჩნდა პრემიერ-მინისტრის მიერ წარმოდგენილ პროგრამაში. რასაც არ უნდა ნიშნავდეს ეს სიტყვა. ხო, რასაც არ უნდა ნიშნავდეს ეს სიტყვა, აბსოლუტურად სწორია გეტახვები და შემდეგ ბუნებრივია, რადგანაც ეს გაჩნდა, უკვე გადმოვიდა აქაც. რეალურად არც პროგრამაში არ არის დათვლი ეს რა ჯდება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქართული ოცნება არ შემოიფარგლება მარტო პროგრამით და დადებს დოკუმენტსაც, მარტო დაპირებები და დადებს დოკუმენტს, რომელიც მართლა პროგრამა იქნება და სადაც შეგვეძლება საგნობრივი მსჯელობა გაკეთდეს მართლა. რას ნიშნავს ყოლას ჯანდაცვა? ხელისუფლებისგან არ გაქვთ იმედი ბატონო ლადო ისე. 8 წელიწადი პროგრამა არ დაუდიათ. 8 წლის განმავლობაში იყო მხოლოდ დოკუმენტები, რომელსაც ერქვა პროგრამა და იყო დაპირებები, მოწოდებები, საგეგზელოები და მათი შესრულების დონე არავის არ გაუნალიზებია, თვითონ თავრობას არ უკვე წინა პროგრამა ერთიანი საქართველოს სიღარების გარეშე. შესრულდა ეს პროგრამა, არ შესრულდა, ყველებიც თუ არ შესრულდა. იყო 10 პუნქტიანი, იყო 5 პუნქტიანი. და იყო 10 პუნქტიანი, 5 პუნქტიანი, ეს ყველა, ასე რომ რა მოხდა ახლა თავარი ამ ეტაპზე, ამ დოკუმენტი აფრილან რომ მოუტანოს ამან რაღაც პლუსი არჩევნებში და თუ არჩევნებში გამარჯვება, როგორც წინა დოკუმენტებზე არ მოთხოვია ამოქცევას პასუხი, ამასაც არ მოსთხოვს. ეს დოკუმენტიც გავს რაღაც საზეგზელოს, აი ბოლო აბზაცი განსაკუთრებით. დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნით ხელმისაწვდომი ჯანდაცვით უზრუნველყოფითა და სოფლის მეურნეობის განვითარებით მიუღწევთ საერთო მიზანს მეტი სარგებელი ხალხს. ესეთი საზეგზელო სტილზე არის. რა თქმა უნდა, ახლა აქ მოდით ერთი ამასაც ხშირად ვეძახი, მაგრამ არ შეიძლება რომ კიდევ ერთხელ არ თქვა, ეს პრობლემა აქვს ქართულ ენაშიც. ქართულად არ შეიძლება მეტი სარგებელი ხალხი. ეს როგორც ხელშეკრულება საქართველოსთანაც არაფერს არ აქვს. საქართველო არ არსებობს მას. უნდა იყოს ამორჩევლებთან. და რა შეეხება მეტი სარგებელი ხალხს, სარგებელი არის ქართულად პროცენტი. პროცენტი, კი ბატონო. და მეტი სარგებელი მეტი პროცენტი ხალხს. ხო, მათ უნდათ ეთქვათ რომ მეტად სასარგებლო ხალხი. ან მეტი სიკეთე ხალხს. ხო, ყოველ შემთხვევაში ქართულად ქართველი ითქვის მეტად სასარგებლო ხალხისთვის და არა მეტი სარგებლობა ხალხს. აქ წერია დამშოთ ასეთი რამ: სოფლის მეურნეობა გაუმაგდება. აი რა ნიშნავს სოფლის მეურნეობა გაუმაგდება? როგორ უნდა აღიქვას ეს ადამიანის კარგია თუ ცუდი? ეგება გასამაგება საჭირო. და მეორე, გაუმაგდება რა? აბსოლუტური მაჩვენებლით გაუმაგდება? თუ გაორმაგდება მისი ხვედრითი წილი მთლიან შეგაპროდუქტში, ანუ დღეს რო ის 8%-ია, გახდება 16%. თუ მხოლოდ აბსოლუტური მნიშვნელობით, თანაც რო აუხსნათ მაყურებელს, თუ აბსოლუტურად გაიზარდა და ეკონომიკა კიდევ უფრო გაიზარდა, შეიძლება შემცირდეს კიდევ მისი წილი მოშორებით. მისი წილი მთლიან შეგაპროდუქტში. ამის გარდა არის კიდევ ერთი მომენტი, როგორც წესი, როცა თავრობა ბოლო წლებში გაორმაგებაზე და გასამაგებაზე ლაპარაკობს, ის ლაპარაკობს არა რეალურ გაორმაგებაზე, არამედ ლაპარაკობს ნომინალურ გაორმაგება, ანუ რაზე? გაორმაგება მიმდინარე ფასებში. ანუ ინფლაციასაც დებს. საკლავ თუ გააძვირება სასოფლო სამეურნეო პროდუქციას, არა მარტო გაორმაგდება, გასამაგდება კიდევაც, მაგრამ ხალხი ხო უკეთესად არის ცხოვრებს. და ინფლაციასთან არის მიმული მეოთხე დაპირება, ამ შემთხვევაში ზუსტად ეს 1000 ლარიანი ვაუჩერი. რა შეეხება ვაუჩერებს, ეს თავისი ბუნებით რა თქმა უნდა ინფლაციური კომპონენტია, იმიტომ რომ ეს არის მიზნობრივი ფულის, არა ზოგადად ფულის გამოშვება, რომელსაც არ აქვს შეზღუდული ფუნქციები, არამედ კონკრეტულ რაღაც მომსახურეობაზე თუ კონკრეტულ საქონელზე მიმული, მაგრამ ეს მაინც ფულია. საბოლოო ჯამში ინფლაციური კომპონენტია, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი სხვა რამ არის. მნიშვნელოვანია, როცა კრიზისშია ქვეყანა, შეიძლება გამოიყენო ვაუჩერი, მაგრამ როდესაც 4 წლის განმავლობაში უწყვეტად იყენებ ამ ვაუჩერს და შემდეგ კიდევ პირდები ამომრჩევლოს, რომ შემდეგი 4 წელი ასევე ვაუჩერს დაგირიგებო, ეს ნიშნავს, რომ შენ არაპირებ არც სოციალური პოლიტიკის შემუშავებას, არც ენერგეტიკის პოლიტიკის შემუშავებას, არც სასოფლო სამეურნეო პოლიტიკის. ანუ რა შეუნები ადამიანებს, თქვენ უნდა დარჩეთ ისევ მათხოვრები. ამ დროს მე მახსოვს ოზურგეთში გამოსვლისას ბატონმა ივანიშვილმა ძალიან სწორედ თქვა, ჩვენ მიმართა იქ დამწერა საზოგადოებას და უთხრა, ჩვენ თუ გავიმარჯვებთ, ჩვენ არ მოგაყენებთ შეურაცხყოფას და ვაუჩერებით არ მოგაყენებთ შეურაცხყოფას. ანუ ჩვენ გაძლევთ პირობას, რომ დასაქმდეთ, გაძლევთ ნორმალურ პენსიას, რომელიც არსებო მინიმუმზე ნაკლები არ იქნება, და არა ვაუჩერები. ვაუჩერები, ეს არის კრიზისულ ვარიანტში, კრიზისის დროს გამოსაყენებელი ინსტრუმენტი, მაგრამ 4 წელი იყენებდი მუდმივად და კიდე 4 წელი პირდებოდი, ეს ნიშნავს, რომ
ამ თავრობას არანაირი ეკონომიკური ხედვა, არანაირი სოციალური ხედვა, არანაირი ენერგეტიკული ხედვა, არანაირი აგრალური ხედვა არ გააჩნია. ანუ პრინციპში შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ ხელშეკრულებაზე მოდი დავარქოთ ხელშეკრულება, რადგან თვითონ ეს უწერა ხელისმოწერა არ არის. ისეთ რა ამას ხელისმოწერა თვითონ არ აწერენ ხელს, დავიწყოთ ამით, თვითონ არ აწერენ ეს ერთი ხელს და კიდევ ერთი. პიარისთვის ერთი ნამია გამოტოვებული, განათლება. განათლება არ არის. ხო, აი ეს უბრალოდ გამორჩათ ეთყობა და ახლა უკვე გვიანია დაბეჭდილი ამას რაღაცული. დამატებები ხო შეიძლება. ახლა თუმცა იძახიან ნაციონალები რომ მაჯერ არ დაუწყიათ საარჩევნო კამპანია, ასე რომ შეიძლება შეცვალონ და ხელმოწერებიც გააჩნიათ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დადო, მინდა რომ პირობა ჩამოგართოთ რომ შესაძლოა ქართული ოცნება გამოაქვეყნოს თავის დოკუმენტს. გეგმას. მაშინაც დავხვდით ხმები მორძალი. რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით. რა თქმა უნდა, იქნება ის გეგმა თუ იქნება ისე სადაც. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არის დაპირებები, ძალიან საინტერესო დაპირებები, მიმზიდველი, მაგრამ ეს დაპირებები პირადად მე არაფერს არ მეუბნება, ისევე როგორც არ მეუბნება სამთავრობო დაპირებები, მანამ სანამ არ იქნება პროგრამა. ოღონდ აქ ერთი პრინციპული განსხვავება. თავრობას რა შეეძლო დადო. დადო დაარქვა პროგრამა და ეს პროგრამა არ არის. ქართულ ოცნებას ჯერ ასეთი რამე არ გაუკეთებია, თუმცა ჩვენს უყვალას, თქვენს, მეც და ტელემაყურებელსაც გვაგანცთა რომ დაიდება დოკუმენტი, რომელიც მარცხა იქნება. ნახო, შევამოწმოთ ჩვენი გვერდით. დიდი მადლობა. ეკონომისტი პროფესორი ლადო პაპავა იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში ეკონომიკის კიდევ ერთ სფეროზე, რომელზეც ხელშეკრულებაში არაფერია ნათქვამი, მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მტკიცებით მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს უმუშევრობის დამარცხებაში, ტურიზმზე. მატრიცაში ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის ტურიზმის კათედრის ხელმძღვანელი მაია მარგველაშვილი. რეკლამის შემდეგ.